Რანუ ხილოთ ესეთი წინადადება. ესე იგი მინუს 5 პლუს სიდიდე, რომელიც არის 4-ჯერ x-ის ტოლი. და ახლოთ ეს წერია. მინუს 5 პლუს სიდიდე 4-ჯერ x. და შემდეგ ამ გამოსახულებას რას უკეთებთ? ქვემოთ წერია, რომ, ნუ, ქვემოთ რას წერია, მე ჯობს წავიკითხო, ხო? ესე იგი მინუს 5 წერთ მინუს 5 უმატებთ სიდიდეს, რომელიც არის მინუს რომელიც არის სიდიდე, მოკლედ უმატებთ სიდიდეს 4-ჯერ x, ანუ 4x. ესე გვაქვს მინუს 5 პლუს 4x. ხოლო მივყოთ ქვედა წინადადებას, რას გვეუბნებიან. მიღებული გამოსახულება გამრავლოთ მინუს 8-ზე. ანუ მოდი დავწეროთ ესე, გვაქვს მინუს 8, აქ წერია ესეთ რამე. უნდა ავიღოთ ნამრავლი მინუს 8-ისა და რაღაცის. ჯერ ავიღეთ მინუს 8, შემდეგ ამ გამოსახულების, ანუ აი ეს ზედა გამოსახულება არის ასევე ამ ნამრავლში მონაწილე, ანუ ნამრავლი. ესე იგი, ვიღებთ ნამრავლს მინუს 8-ისა და ამ გამოსახულების. დავწეროთ ჯერ ეს გამოსახულებაც. ეს გამოსახულება არის მინუს 5 პლუს 4x-ი. და ახლა რას გვეუბნებიან? გვეუბნებიან ნამრავლს იღებთო, ხო? ნახეთ, აქ პირობებში წერია სიტყვა ნამრავლი. ესე იგი, ჩვენ ამ ინფორმაციასაც ვიყენებთ და ამიტომ ვამრავლებთ ამ ორ ერთმანეთზე. ჩაუწერთ გამრავლების ნიშანი. Ну, ესეც გამრავლებას ამის გარეშეც ნიშნავდა, იმიტომ რომ ფრჩხილთან წერია მინუს 8, მაგრამ არ აღვშავს. და ბოლოს უმატებთ 6. ესე იგი, ბოლოს ამ გამოსახულებას უმატებთ 6. ახლა ეს პირობაც ჩავწეროთ. პლუს 6. კარგი, ახლა მოდი ეს რა არის? ესე იგი, ეს გამოსახულება ყოფილა მინუს 8 ჯერ მინუს 5 პლუს 4x, ამას პლუს 6. ეს არის გამოსახულება. მოდი კიდე გავაკეთოთ, შემდეგი ჩანაწერია ასეთი. 7-ისა და, ესე იგი, ჯამი გვაქვს, ანუ ჯამი 7-ისა და, ანუ 7 პლუს ნამრავლის, ანუ მინუს 2-ისა და x-ის ნამრავლის. ესე იგი, გვაქვს ჯამი 7-ისა და რაღაც ნამრავლის და ეს ნამრავლი არის მინუს 2 ჯერ x-ი. ანუ გვაქვს 7 პლუს 2x, 7 პლუს მინუს 2x-ი. Ну, а это есть ჩვენი გამოსახულება. Ану 7 минус 2x, схоговорят, именно потому, плюс минусы გვაქვს და ეს მინუსი იქნება. Сега გამოსახულება ყოფილა 7 минус 2x. შემდეგი, რა არის გამოსახულება? 4 плюс 2 ჯერ ამ გამოსახულების სიდიდე, ესე წერია. ესე იგი, 4 плюс 2 ჯერ 4 плюс 2 ჯერ აი ამ გამოსახულების მნიშვნელობა. Ану სიდიდე, რომელიც არის 2 ჯერ აი ეს გამოსახულება. 2 ჯერ ანუ გამრავლებული 2-ზე. აი ამ გამოსახულების მნიშვნელობა. ეს გამოსახულება რა არის? ეს გამოსახულება რა არის? ეს არის ზუსტად აი ზემოთ რაც მივიღეთ, ხო? ესე იგი გვექნება 2 გამრავლებული ზედა გამოსახულების მნიშვნელობაზე. და ზედა გამოსახულება გადმოვწეროთ, მოდი 7 - 2x. აი ეს არის ჩვენი მეორე გამოსახულება.